მოგესალმებით, მე გახლავართ გიული შაბაშვილი, თსეუ ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ასოცირებული პროფესორი. დღევანდელ ვიდეო ლექციაში მინდა ვისაუბრო სამეცნიერო ნაშრომის სტრუქტურასა და სამეცნიერო ნაშრომის მახასიათებლებს. რა თქმა უნდა, საკმაოდ რთულია ამ ვრცელ საკითხებზე მოკლე დროში საუბარი, ამიტომ ყურადღებას გავამახვილებ იმ პრობლემებზე, იმ სირთულეებზე, რომლებსაც სტუდენტები აწყდებიან სამეცნიერო ნაშრომის შექმნის პროცესში. ვიდრე უშუალოდ სამეცნიერო ნაშრომის მახასიათებლებზე დავიწყებდა საუბარს, მინდა შეგახსენოთ, რომ ვიდეო შექმნილია პროექტის აკადემიური კეთილსინდისიერება საქართველოს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში, ხარისხიანი სწავლებისა და სწავლისათვის ფარგლებში. უპირველეს ყოვლისა, ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტებს უწევთ რეფერატის შედგენა, რეფერატის დაწერა. Რეფერატი ეს არის სამეცნიერო ნაშრომის ფორმა, რომლებსაც სტუდენტები ქმნიან პირველი კურსიდანვე ამა თუ იმ საგნის ფარგლებში. საბაკალავრო საფეხურზე სწავლის ბოლოს სტუდენტებმა უნდა შექმნან საბაკალავრო ნაშრომი. ყოველ შემთხვევაში ჩვენს ფაკულტეტზე პროგრამების უმეტესობაში სავალდებულოა საბაკალავრო ნაშრომის შექმნა. ეს არის სამეცნიერო ნაშრომის ის ფორმა, რომელიც კვლევას ეფუძნება და რომელიც 20-40 გვერდის ფარგლებში მერყეობს. რაც შეეხება სამაგისტრო საფეხურის სტუდენტებს, ისინი სწავლის ბოლოს ქმნიან სამაგისტრო ნაშრომს, რომელიც შედგება 40-100 გვერდის ფარგლებში, ხოლო დოქტორანტურის სტუდენტები მუშაობენ სადოქტორო დისერტაციაზე. დღეს მინდა ვისაუბრო იმ მახასიათებლებზე, რომლებიც აერთიანებს ყველა ამ ნაშრომს და სავალდებულოა ყველა ამ ნაშრომისათვის, მაგრამ პირველ რიგში მინდა შევადაროთ ერთმანეთს რეფერატი და სამეცნიერო კვლევითი ნაშრომი, რითგან სხვავდება ისინი ერთმანეთისაგან და რა შეცდომებს უშვებენ სტუდენტები სამეცნიერო კვლევითი ნაშრომის შექმნის პროცესში. უპირველეს ყოვლისა, თქვენ სლაიდზე ხედავთ რეფერატის მოთხოვნებს და რეფერატის მახასიათებლებს. რეფერატი ეს არის საკვლევ საკითხთან დაკავშირებული მოსაზრებების მიმოხილვა. გაამახვილეთ ყურადღება. მოსაზრებების მიმოხილვა ამ შემთხვევაში არ არის სავალდებულო ავტორის პოზიციის წარმოჩენა და ავტორის პოზიციის დაფიქსირება. რა თქმა უნდა, რეფერატი არის სამეცნიერო ნაშრომი და აუცილებლად უნდა ეფუძნებოდეს სამეცნიერო სტილის მახასიათებლებს, აქ უნდა ჩანდეს არგუმენტირებული მსჯელობა, განვითარებული არგუმენტირებული მსჯელობა და ციტირების წესების დაცვაც არის სავალდებულო. მაგრამ რითგან სხვავდება სამეცნიერო კვლევითი ნაშრომი რეფერატისაგან, უბრალოდ რეფერატისაგან? თუ რეფერატის შემთხვევაში საკვლევ საკითხთან დაკავშირებული მოსაზრებების მიმოხილვა არის აუცილებელი, სამეცნიერო ნაშრომი კვლევითი ნაშრომი უკაცრავად აუცილებლად უნდა ეფუძნებოდეს კვლევას, სტუდენტის მიერ ჩატარებულ კვლევას. ასევე სტუდენტმა უნდა წარმოადგინოს კვლევის შედეგები და მათი ანალიზი. გარკვეულწილად გააჩნია სტუდენტი, რომელ საფეხურზე სწავლობს, არის ის ბაკალავრი, მაგისტრი თუ დოქტორანტი, მან უნდა სტუდენტმა უნდა წარმოაჩინოს გარკვეული სიახლეც. ხშირად ბაკალავრები ასეთ კითხვას სვამენ: ჩვენ დამწყები კვლევრები ვართ და რა სიახლის წარმოჩენა შეგვიძლია, რა სიახლეზე შეგვიძლია საუბარი საბაკალავრო ნაშრომის ფარგლებში. საბაკალავრო ნაშრომზე მუშაობის პროცესში სტუდენტებს შეუძლიათ გაიზიარონ რომელიმე მეცნიერის მოსაზრება, მაგრამ ის თეორიული ჩარჩო, რომლებსაც ისინი დაეფუძნებიან, აუცილებლად უნდა გაამდიდრონ ახალი მასალით, თუმცა ეს იქნება ქართული ენის ნაციონალური კორპუსიდან ამოღებული მასალა და მონაცემები. ასევე სამეცნიერო კვლევით ნაშრომში, როგორც საბაკალავრო, ისევე დავშოთ საკონფერენციო მოხსენებაში ავტორის პოზიცია უნდა იყოს წარმოდგენილი და საკითხი ავტორის შეფასებების ჭრილში უნდა იყოს გაშუქებული და გაანალიზებული. ახლა თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო იმ კრიტერიუმებზე, რომლებსაც აუცილებლად უნდა პასუხობდეს ნებისმიერი ხასიათის სამეცნიერო კვლევითი ნაშრომი. უპირველეს ყოვლისა, ნაშრომი შინაარსობრივად უნდა იყოს გამართული. რას გულისხმობ ამ შემთხვევაში? სამეცნიერო ნაშრომში უნდა იყოს გამოკვეთილი საკვლევის საკითხის მნიშვნელობა და აქტუალობა. გახსოვდეთ, რომ საკვლევის საკითხი აუცილებლად უნდა ექვემდებარებოდეს კვლევას და გარკვეული დოზით სიახლის წარმოჩენას. გარდა ამისა, შინაარსობრივ პლანში გულისხმობთ იმას, რომ გამოკვეთილი ძირითადი დებულება და ქვედებულებები სათანადოდ უნდა იყოს გამცნობილი, არგუმენტირებული, გაანალიზებული და შეფასებული. რაც მთავარია, სამეცნიერო კვლევითი ნაშრომი მიდგან სხვავდება რეფერატისაგან, რომ აქ წარმოდგენილია ჩატარებული კვლევა. აქ უნდა ჩანდეს კვლევა, კვლევის შედეგები და კვლევის შედეგების ანალიზი, ავტორის თეორიული მიგნებები. გარდა ამისა, დარგის სპეციფიკიდან გამომდინარე, კვლევის მეთოდები არის სხვადასხვა, მრავალფეროვანი და სტუდენტები მიმართავენ იმ მეთოდებს, რომლებიც ამ დარგში არის მიღებული და მათ ამაში ეხმარებათ სამეცნიერო ხელმძღვანელი. კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, ის მნიშვნელოვანი მახასიათებელი, რომელსაც გამოირჩევა სამეცნიერო კვლევითი ნაშრომი, გახლავთ სიახლე. ამიტომ ამ ქვეთავს, ამ ტიპის ინფორმაციას სამეცნიერო ნაშრომში განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა. რა თქმა უნდა, სამეცნიერო ნაშრომში უნდა იყოს წარმოდგენილი არგუმენტირებული მსჯელობა და ხაზგასმული გარკვევით კვლევის შედეგები.
რაც შეეხება სამეცნიერო ნაშრომის სტრუქტურას. სამეცნიერო სტატიას ახლავს ანოტაცია, მეორენაირად აბსტრაქტი და საკვანძო სიტყვები. ანოტაცია, იგივე აბსტრაქტი, ახლავს ასევე საბაკალავრო ან სამაგისტრო ნაშრომებს. ნაშრომის სტრუქტურა არის კლასიკური შემადგენლობის და გამოყოფილია შესავალი ძირითადი ნაწილი და დასკვნა. სამეცნიერო ნაშრომს კვლევით ნაშრომისთვის ასევე მნიშვნელოვანი ქვეთავია ლიტერატურის მიმოხილვა, ყურადღება ეთმობა აბზაცების სათანადო გაფორმებას, ნაშრომს ბოლოში ახლავს საჭიროების შემთხვევაში ესა თუ ის დანართი. სამეცნიერო ნაშრომის შექმნის დროს ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს ნაშრომის სათანადოდ გაფორმებას. ამ შემთხვევაში გულისხმობთ გამოყენებული ლიტერატურის დამოწმებას, ციტირების წესებს. ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტებს შეუძლიათ გამოიყენონ APA, ეგრეთ წოდებული APA-ს ან ჩიკაგოს სტილი. სათანადოდ უნდა იყოს გაფორმებული ასევე ვიზუალური მასალა, რაც მთავარია, დაცული უნდა იყოს აკადემიური ტონი, სამეცნიერო სტილი და ასევე არ უნდა დაგვავიწყდეთ ენობრივი გამართულობა. სლაიდზე გამოქვეყნებულად წარმოდგენილია ის ასპექტები, რომლებიც ყველაზე რთულად გადასალახი აღმოჩნდა სტუდენტებისათვის სამეცნიერო ნაშრომზე მუშაობის პროცესში. ერთ-ერთი შეცდომა, რომლებსაც სტუდენტები სამეცნიერო ნაშრომის შექმნის პროცესში უშვებენ, ეს არის სამეცნიერო და პუბლიცისტური სტილების აღრევა. ამიტომ მოდით მოკლედ გავიაროთ სამეცნიერო სტილის მახასიათებლები. სამეცნიერო სტილის შედგენილ ნაშრომს მოეთხოვება საკითხის შესახებ არსებული მოსაზრებების მიმოხილვა, საკითხის ირგვლივ ჩატარებული მუშაობის ანალიზი, ინფორმაციის შეჯერება, შეფასება და ლოგიკური დასკვნა. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სამეცნიერო ნაშრომში უნდა იყოს წარმოდგენილი ზოგად მეცნიერული ლექსიკა, სპეციალური და სამეცნიერო ტერმინები. ეს არის ის აუცილებელი კრიტერიუმი, რაც ქმნის დარგის მწყობ ტერმინოლოგიურ სისტემას, ამდენად ყველა დარგისთვის სპეციფიკური ტერმინები აუცილებლად უნდა იყოს წარმოდგენილი სამეცნიერო ნაშრომში. გარდა ამისა, სამეცნიერო სტილი იტანს რთულ სინტაქსურ კონსტრუქციას, თუმცა აქ მეორე უკიდურესობაში არ უნდა გადავარდეთ. რთული სინტაქსური კონსტრუქცია არ გულისხმობს იმას, რომ წინადადება გვერდის თავში უნდა იწყებოდეს და გვერდის ბოლოში სრულდებოდეს. გაითვალისწინეთ, რომ ზედმეტად ვრცელი წინადადებების შემთხვევაში დიდია ალბათობა სინტაქსური და მორფოლოგიური გრამატიკული შეცდომების დაშვებისა, რაც აზრის გაგებას უშლის ხელს. ჯელობის ლაკონურობა, მტკიცებითობა და შედეგობითობა ასევე სამეცნიერო სტილის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ძალიან გთხოვთ ყურადღება გაამახვილოთ იმაზე, რომ სამეცნიერო ნაშრომის შექმნის პროცესში თავი აარიდოთ ემოციურ და სუბიექტურ ლექსიკას, ემოციურ და სუბიექტურ შეფასებებს. რატომ? იმიტომ, რომ სამეცნიერო ნაშრომი ეს არის ობიექტური, ჯელობითი და შეფასებითი ტექსტი, სადაც ავტორის პოზიცია აუცილებლად უნდა იყოს ობიექტური, გამყარებული სათანადო არგუმენტებით. მოდით ერთად წავიკითხოთ ნიმუში და ვიმსჯელოთ, რა სუსტი და ძლიერი მხარეები აქვს ამ ტექსტ სამეცნიერო სტილის თვალსაზრისით. ენის შესწავლის პროცესში ურთულესი ამოცანა და ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული დაბრკოლება, რომელიც ყოველთვის აფიქრებს ენის შემსწავლელს, თრუ მეგობრების პრობლემაა. წითლად თქვენ ხედავთ იმ ფორმებს, რომლებიც მიუღებელია სამეცნიერო სტილის შექმნილი ნაშრომისათვის. კერძოდ, ურთულესი, ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული, ყოველთვის აფიქრებს. ამ ტიპის ფორმები ატარებს უფრო ემოციურ და სუბიექტურ ხასიათს, ამიტომ თავი აარიდეთ ამგვარი ფორმების გამოყენებას. განვაგრძობ კითხვას. ჩვენ თვლით, რომ თრუ მეგობრების პრობლემის საფუძველი ენობრივი და კულტურული გავლენის არსებობაა და იგი იბადება მონათესავე ენების კონტაქტის შემთხვევაში. ჩვენ თვლით შეცდომაა, ამ შემთხვევაში უმჯობესია წარმოდგენილი იყოს ნაშრომის ავტორის პოზიცია, ნაშრომში განხილულია რომ და ასე შემდეგ. გარდა ამისა, იბადება მონათესავე ენების კონტაქტის შემთხვევაში, იბადება ფორმაც მიუღებელია სამეცნიერო ნაშრომისთვის, ეს უფრო პუბლიცისტური სტილის მახასიათებელს წააგავს. განვაგრძობ კითხვას. თრუ მეგობრების ხმარება და ამით გამოწვეული პრობლემები ნაკლებად მოსალოდნელია ორი ან არამონათესავე ენის შემთხვევაში, რადგან შემსწავლელი არასდროს არ ელოდება ამ ორ განსხვავებულ ენას შორის შესაძლო გადაკვეთების წარმოდგენას. ისევ და ისევ ყურადღება გაამახვილეთ შემდეგ ფაქტორზე: არასოდეს ელოდება ნაკლებად მოსალოდნელია, ესეც ემოციური ლექსიკის ხასიათს ატარებს და თავი აარიდეთ ამგვარ გამონათქვამებს. ისევე როგორც გაცილებულ ფორმას, რამდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს და არ უნდა დაგვავიწყდეს. ეს ფორმებიც მიუღებელია სამეცნიერო ნაშრომისთვის, სამეცნიერო სტილით შედგენილი ნაშრომისთვის. უკეთესი იქნება ჩვენი ტექსტი გავაფორმოთ შემდეგნაირად. ენის შესწავლის პროცესში შემსწავლელთათვის ერთ-ერთი რთულად დასაძლევი ამოცანა არის თრუ მეგობრების პრობლემა. ამ შემთხვევაში ემოციური ლექსიკა შევცვალეთ ფრაზით ერთ-ერთი რთულად დასაძლევი ამოცანა. შემდეგ ნაშრომში გაზიარებულია მოსაზრება იმის შესახებ, რომ თრუ მეგობრების წარმოშობის საფუძველი ენობრივი და კულტურული გავლენის არსებობა, რაც თავს იჩენს მონათესავე ენების კონტაქტის შემთხვევაში. ამ ტექსტში წამოღებულია ემოციური ლექსიკური ერთეულები. ლექციის ამ მონაკვეთში მინდა ვისაუბრო სამეცნიერო ნაშრომის სტრუქტურის შესახებ. სამეცნიერო ნაშრომი, ისევე როგორც ნებისმიერი წერილობითი ტექსტი, იმეორებს კლასიკურ სტრუქტურას: შესავალი, ძირითადი ნაწილი და დასკვნა.
Slide-ზე თქვენ ხედავთ ქვიშის საათს, რაც არ არის შემთხვევით. Სამეცნიერო ნაშრომი იმეორებს ქვიშის საათის ფორმას. Კერძოდ, ქვიშის საათის ზედა ნაწილის არის ფართო ფორმა, შემდეგ ქვიშის საათი ვიწროვდება და ბოლოს იმავე ფორმას იძენს, რაც ქვიშის საათის დასაწყისში. Ასეთივე აგებულება უნდა ჰქონდეს ჩვენ სამეცნიერო ნაშრომსაც. Კერძოდ, შესავალი ნაწილი ეს არის ფართო კონტექსტი, სადაც საკითხი ფართოდ არის გაშუქებული, სადაც საკითხი ზოგადად არის მიმოხილული და მხოლოდ ამის შემდეგ იწყება საკვლევის საკითხის უკვე გამოკვეთა და შესაბამისად ავტორის ნიშის განსაზღვრა. Კერძოდ, ქვიშის საათის ვიწრო ნაწილში, ანუ სამეცნიერო ნაშრომის სპეციფიკურ ნაწილში, ძირითად ნაწილში, თქვენ უნდა ისაუბროთ და გაანალიზოთ ის საკვლევის საკითხები, რომლებიც შესავალში წარადგინეთ. Განხილვა უნდა ეფუძნებოდეს ჩატარებული კვლევის შედეგად მიღებულ მასალის ანალიზს. Სხვაგვარად რომ ვთქვათ, ძირითად ნაწილში იწყება იმ ნიშის შევსება, რომელიც გამოკვეთილია შესავალ ნაწილში. Ძირითად ნაწილი ეთმობა არგუმენტირებულ მსჯელობას, სათანადო არგუმენტების მოყვანას და ბოლო ნაწილი, დასკვნითი ნაწილი არის უკვე განზოგადება. Სხვაგვარად რომ ვთქვათ, შესავალ ნაწილში საკითხის მნიშვნელობის ჩვენება, საჭიროების შემთხვევაში ჰიპოთეზა, საკვლევის საკითხი და დებულების წარმოდგენა არის აუცილებელი. საგანგებოდ მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება კვლევის მეთოდების შესახებ. ეს არის ის გზები და საშუალებები, რომლებიც საკითხის გადაჭრის მიზნით მოჰყავს ავტორს თავის ნაშრომში. Სტუდენტები ხშირად სვამენ შეკითხვას, კვლევის რა მეთოდებზე უნდა გამოვიყენოთ, ან ჩემს დარგში არ არის კვლევის შესაბამისი მეთოდები და როგორ უნდა გავაფორმო ეს ნაწილი, ეს ქვეთავი ან თავი სამეცნიერო ნაშრომისა. Ჰუმანიტარულ მეცნიერებებში სხვადასხვა დარგს და სხვადასხვა მიმართულებას შეიძლება თავისი სპეციფიკური კვლევის მეთოდები და თეორიული ჩარჩო ჰქონდეს. ამიტომ ამ შემთხვევაში სტუდენტმა კონსულტაცია უნდა გაიაროს თავის ხელმძღვანელთან, რომელიც დაეხმარება კვლევის მიმართულების შედგენასა და შემუშავებაში. Სამეცნიერო ნაშრომის ძირითად ნაწილში გასაუბარი უნდა იყოს იმ ძირითად მიგნებებზე, რომლებიც კვლევის შედეგად არის მიღებული. Და ისევ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ სათანადო არგუმენტების საფუძველზე უნდა იყოს მსჯელობა გამცობილი. Რას წარმოადგენს დასკვნითი ნაწილი და რისგან შედგება დასკვნითი ნაწილი? ეს არის შეჯამება, პრაქტიკული ღირებულება და სამომავლო პერსპექტივების წარმოსახვა. Სხვაგვარად რომ ვთქვათ, რა სტრუქტურა შეიძლება ჰქონდეს ჩვენს შესავალ ნაწილს? Უპირველეს ყოვლისა, შესავალში უნდა დაისვას განსახილველი საკითხი, უნდა წარმოვაჩინოთ საკითხის მიმოხილვა, საკითხის განრჩობა და საკითხის შესწავლის მდგომარეობის ჩვენება. გარდა ამისა, შესავალშივე სავალდებულოა ავტორის პოზიციის წარმოჩენა, კვლევის მიზანი და კვლევის ამოცანებზე ყურადღების გამახვილება. Საკვლევის საკითხის და ქვესაკითხების გამოყენება, გამოკვეთა და დასმა ასევე აუცილებელი კომპონენტია ჩვენი სამეცნიერო ნაშრომის შესავლისა. Შესავლის ბოლოს ავტორმა მოკლედ უნდა წარმოადგინოს ნაშრომის სტრუქტურა, კერძოდ, რომელ ნაწილში რა თემაზე იქნება საუბარი და ბოლოს ყურადღება უნდა გაამახვილოს კვლევის შეზღუდვებზე. Ზოგიერთ სპეციალისტს მიაჩნია, რომ კვლევის შეზღუდვები დასკვნითი ნაწილის კუთვნილებაა და დასკვნით ნაწილში უნდა იყოს წარმოდგენილი, მაგრამ მე ვფიქრობ, კვლევის შეზღუდვების შესავალში ჩვენება ნამდვილად წაადგება ნაშრომს და რაც თავარია მკითხველს კვლევის პროცესის გასაანალიზებლად. Რა ფუნქცია აქვს შესავალს? Უპირველეს ყოვლისა, აუცილებელია საკითხის გაცნობა, ინფორმაციის მოწოდება, ნაშრომის თეორიული ჩარჩოს წარმოდგენა, საკვლევი კონტექსტი, საკითხის მნიშვნელობა და აქტუალობა, სიახლე, სამეცნიერო ცოდნა და გამოცდილება, ნაშრომის მიზნები, ჰიპოთეზა, საკვლევის საკითხი და ბოლოს ნიშის განსაზღვრა. Როგორც ხედავთ, შესავალი არც ისე ხელწამოსაკრავი ნაწილია ჩვენი სამეცნიერო ნაშრომისა და მის შექმნას საკმაოდ დიდი შრომა, გამოცდილება და ძალისხმევა სჭირდება. Კიდევ ერთხელ სხვა თვალით რომ შევხედოთ შესავლის სტრუქტურას. ეს არის საკითხის დასმა, საკითხის ზოგადი საკითხიდან დავიწროება და ნელ-ნელა ავტორის კონკრეტულ საკვლევს საკითხებამდე დასმა და ბოლოს ნაშრომის ძირითადი ნაწილის წარმოჩენა. Ჩვენი სამეცნიერო კვლევითი ნაშრომის შესავალი რამდენიმე მნიშვნელოვან მოთხოვნას უნდა აკმაყოფილებდეს. უპირველეს ყოვლისა, საკვლევის საკითხის განსაზღვრა უნდა იყოს წარმოჩენილი ჩვენ შესავალ ნაწილში. Ასევე ავტორის ადგილის განსაზღვრა მნიშვნელოვანი მოთხოვნაა შესავლის შექმნის პროცესში და ბოლოს ნაშრომის ადგილის განსაზღვრა. მოდით მოკლედ განვიხილოთ თითოეული ამ კრიტერიუმის მახასიათებლები. რა იგულისხმება საკვლევის საკითხის განსაზღვრაში? უპირველეს ყოვლისა, უნდა გამოჩნდეს კვლევის სფეროს თემის განსაზღვრა, თემის ზოგადი ასპექტების გამოკვეთა და ძირითადი კვლევების მოკლე მიმოხილვა. Რაც შეეხება ავტორის ადგილის განსაზღვრას, რა უნდა გავითვალისწინოთ ამ შემთხვევაში? ავტორმა უნდა წარმოაჩინოს არსებული შეხედულებების შეფასება, არსებულ კვლევებში დარჩენილი განსახილველი საკითხების გამოკვლევა, განსახილველი საკითხის ან პრობლემის ფორმულირება და საკითხის აქტუალობის ჩვენება. ნაშრომის ადგილის განსაზღვრა გულისხმობს იმას, რომ თქვენ თავიდანვე შესავალშივე უნდა წარმოაჩინოთ კვლევის მიზანი, თქვენი საკვანძო ასპექტების და მახასიათებლების გამოკვეთა არის ასევე აუცილებელი მოთხოვნა, მნიშვნელოვანი შედეგების აღწერა
არჩევითი, ასე ვთქვათ, მიდგომა შესავლის შექმნის პროცესში და ბოლოს ნაშრომის სტრუქტურის მოკლე მიმოხილვაც ამ მოთხოვნას, ამ კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს. როგორც ხედავთ, შესავალი არც ისე მცირე მოცულობის გამოა ჩვენ სამეცნიერო ნაშრომში და ტრადიციული სტატიის, სამეცნიერო სტატიის შემთხვევაში შესავალს უნდა ეთმობოდეს გვერდი ან გვერდნახევარი. Და ასევე ცალსახაა და ნათელი ალბათ ის, რომ შესავალი ორ-სამ წინადადებიანი შესავალი ნაშრომის სამეცნიერო ნაშრომის მოთხოვნებს ნამდვილად ვერ დააკმაყოფილებს და ნაშრომი ვერ მიიღებს სათანადო შეფასებას. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი, რომელზეც ყურადღება, თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო, ეს არის კვლევის მიზანი და კვლევის ამოცანები. რიდგან სხვავდება ეს ორი კრიტერიუმი ერთმანეთისაგან და რა უნდა გავითვალისწინოთ ამ ორი ნაწილის შექმნის დროს? კვლევის მიზანს განსაზღვრავს ავტორის გადაწყვეტილება იმის შესახებ, თუ რა საკითხების შესწავლასა და დამუშავებას აპირებს ავტორი თავის ნაშრომში. კვლევის ამოცანებს განსაზღვრავს ის, თუ როგორ აპირებს ავტორი შესაბამისი მიზნის, დასახული მიზნის მიღწევას, რა საშუალებებით, რა ხერხებით, კერძოდ რა მეთოდების გამოყენებით. როგორც უკვე აღნიშნეს, შესავლის ბოლოს სასურველია წარმოდგენილი იყოს კვლევის შეზღუდვები. კვლევის შეზღუდვები არის ის ნაწილი, ის მახასიათებლები და გარემოებები, რომლებიც ხელს უშლის კვლევის შედეგების სრულყოფილად მიღებასა და გაანალიზებას. Модит моклет висауброт имазе ту ра игулисхმება კვლევის შეზღუდვებში და როგორ უნდა გავაფორმოთ ნაშრომის ეს ნაწილი. კვლევის შეზღუდვები გულისხმობს იმ დაბრკოლებებს, რომლებმაც ხელი შეგუშალა გარკვეული კვლევის ჩატარების პროცესში გარკვეული შედეგების მიღების თვალსაზრისით. ეს არის ის საპატიო მიზეზები, რომელთა აღწერაც შეიძლება და დასახელებაც შეიძლება სამეცნიერო ნაშრომში. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არ გულისხმობს სუბიექტურ მიზეზებს, კერძოდ არ არის დაკავშირებული თქვენს პირად პრობლემებთან. მოდით ნახოთ ის ჩამონათვალი, თუ რა გულისხმობს კვლევის შეზღუდვები. კვლევის ობიექტის მოცულობა ან რაოდენობა. სანდო ხელმისაწვდომი მონაცემების სიმძიმე. კვლევის შეზღუდვებაც შეიძლება მოგვევლინოს. კვლევის ობიექტთა მოცულობა ან რაოდენობა. სანდო ხელმისაწვდომი მონაცემების სიმცირე, საკვლევს საკითხთან დაკავშირებული სამეცნიერო ლიტერატურის სიმცირე, მონაცემთა შეგროვება, კვლევრის მიერ შეგროვილი მონაცემების არასათანადო რაოდენობა და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, კვლევის შეზღუდვები შეიძლება დაუკავშირდეს სამომავლო კვლევის პერსპექტივების დასახვას. როგორც უკვე აღნიშნეთ, ნაშრომის ძირითადი ნაწილი, ეს არის ყველაზე სპეციფიკური ნაწილი სამეცნიერო ნაშრომისა და აქ ჩვენ უნდა ვისაუბროთ ლიტერატურის მიმოხილვაზე, კვლევის მეთოდების აღწერაზე, დასმული საკითხების განხილვა უნდა იყოს წარმოდგენილი მსჯელობა, ანალიზი, მიღებული შედეგები. განსაკუთრებით მინდა გავამახვილო ყურადღება კვლევის მეთოდების აღწერას. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რა დარგში იწერება ნაშრომი და რა ტიპის კვლევის მეთოდები არის გამოყენებული. თუ სოციოლოგიური კვლევის მეთოდებს მიმართავს ავტორი, ამ შემთხვევაში მას ცალკე ნათავი უნდა ეთმობოდეს, მაგრამ თუ ის თეორიული კვლევის მეთოდებს ან სპეციფიკურ მეთოდებს ეფუძნება, მაშინ შესავალში შესაძლებელია მოკლედ მიმოხილვა კვლევის სათანადო მეთოდებისა. მოდით ახლა ვისაუბროთ ლიტერატურის მიმოხილვის ნაწილზე. ეს არის ის ნაწილი, საიდანაც უნდა დავიწყოთ ჩვენს ნაშრომზე მუშაობა და წერის პროცესი. ლიტერატურის მიმოხილვა არის ყველაზე რეფერატული ნაწილი სამეცნიერო ნაშრომისა და იგი გულისხმობს საკითხის შესწავლის მდგომარეობის ჩვენებას. ამ თვალსაზრისით ავტორმა აქ უნდა გვიჩვენოს ის მოსაზრებები, ის სამეცნიერო ლიტერატურაში არსებული ის შედეგები, რომლებსაც ის გაეცნო ნაშრომზე მუშაობის პროცესში. სხვაგვარად რომ ვთქვათ, ლიტერატურის მიმოხილვა გულისხმობს იმ ადგილის მონიშნვას, რომლის დაკავებასაც აპირებს ავტორი თავისი კვლევით. განსახილველი პრობლემების მონიშნვა ასევე მიზანია სამეცნიერო მიმოხილვისა და ბოლოს განსახილველი პრობლემის ანალიზის, შეფასების, გადაჭრის გზების გამოკვეთა ასევე დაგვეხმარება ლიტერატურის მიმოხილვის ნაწილის შექმნაში. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი მიდგომა, რომელიც დასკვნითი ნაწილის შექმნის დროს უნდა გავითვალისწინოთ? ფაქტობრივად დასკვნითი ნაწილი, ეს არის ნაშრომის თავების ან ქვეთავების შედეგების კიდევ ერთხელ წარმოჩენა, კიდევ ერთხელ შეჯამება. დასკვნით ნაწილში ასევე უნდა გავიმეოროთ საკვლევის საკითხი და ბოლოს გავცეთ ამომწურავი პასუხი ნაშრომის შესავალში დასმულ საკვლევ დებულებასა თუ საკვლევ საკითხზე. როგორც უკვე ვთქვით, სამეცნიერო ნაშრომი შედგება შესავლის ძირითადი ნაწილისა და დასკვნისაგან და თითოეული ეს ნაწილი ასევე წარმოადგენს აბზაცების ერთობლიობას. მოდით ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, თუ რა არის აბზაცი და როგორ უნდა ავაგოთ ეფექტური აბზაცი იმისათვის, რომ ჩვენი მსჯელობა იყოს ამომწურავი, ყველა საკვლევ საკითხზე პასუხი იყოს ამომწურავად გაცემული და ასევე ნათლად იყოს წარმოდგენილი ჩვენი კვლევის შედეგები და შესაბამისი ანალიზი.
გაითვალისწინეთ, რომ ნებისმიერი აბზაცი უდრის ერთ იდეას და ნებისმიერ აბზაცში ერთი საკითხი ან ერთი ქვესა, თუნდაც ერთი ქვესაკითხი უნდა იყოს წარმოდგენილი, გავრცობილი და სათანადოდ გაანალიზებული. Იმდენად რამდენადაც აბზაცი უდრის ერთ იდეას, ჩვენი აბზაცი უნდა შედგებოდეს მთავარი წინადადებებისაგან, რაც გულისხმობს ამ საკითხის დასმას, ამხსნელი წინადადებებისაგან, რაც გულისხმობს დასმული საკითხის ანალიზს, სათანადო არგუმენტების მოყვანას, ქვეარგუმენტების მოყვანას და ბოლოს აბზაცი უნდა მთავრდებოდეს, სრულდებოდეს შემაჯამებელი წინადადებებით, რომლებშიც მთავარი წინადადებაში დასმული საკითხი არის კიდევ ერთხელ პასუხგაცემული და ამომწურავად წარმოდგენილი. Სად არის არგუმენტის ადგილი აბზაცში? არგუმენტის ადგილი არის ამხსნელი წინადადებების შემთხვევაში და რა იგულისხმება, რა შეიძლება გამოვიყენოთ სამეცნიერო ნაშრომში არგუმენტად. სამეცნიერო ნაშრომში არგუმენტად გამოდგება ემპირიული მასალა, ემპირიული მასალის კვლევის შედეგად მოპოვებული მონაცემები, ამ მონაცემების ანალიზი, თქვენი მოსაზრებები, სხვათა მოსაზრებები, სხვა ავტორების შეხედულებები კონკრეტულ განსახილველ საკითხთან დაკავშირებით, ფაქტები, სტატისტიკური მონაცემები და სხვა. Რატომ ვადარებთ აბზაც ჰამბურგერს და რა იმალება ამაში? ჰამბურგერი ეს არის ერთი გემრიელი ფუნთუშას ნაწილი ორად გაყოფილი, ხოლო ჰამბურგერის ყველაზე მსუყე ნაწილი შედგება სხვადასხვა ფენისაგან და სხვადასხვა ეგრეთ წოდებული სხვადასხვა მასალისაგან. ამასევე უნდა იყოს წარმოდგენილი და აგებული თქვენი აბზაცი. ეს არის ერთი იდეის ორი სხვადასხვა მხარე, დასმული საკითხი და შეჯამებული საკითხი. ხოლო ამხსნელი წინადადებები ჰამბურგერის ყველაზე გემრიელ ნაწილს წარმოადგენს, ყველაზე მრავალფეროვან ნაწილს წარმოადგენს და აქ მრავალფეროვანი არგუმენტები უნდა იყოს გააზრებული წარმოდგენილი და თამამდევრულად გაანალიზებული. Презентаციის ბოლოს მინდა გითხრათ, რომ სამეცნიერო ნაშრომის შექმნა ეს არის რთული შრომატევადი და საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი. ამიტომ ის, ვინც მუშაობს საბაკალავრო ნაშრომზე, გაითვალისწინეთ დროის მენეჯმენტი და სამუშაო აქტივობები დაიწყეთ გაცილებით ადრე. სამეცნიერო ნაშრომი არ იქნება ერთ კვირაში, სამეცნიერო ნაშრომი ვერ შეიქმნება ვერც ერთი თვის განმავლობაში, დაიჭირეთ შესაბამისი თადარიგი და თავიდანვე დაიწყეთ მასალის მოძიება, ანალიზი, დახარისხება, დაჯგუფება და საბოლოოდ ეფექტური პროდუქტის შექმნა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის, მოსმენისთვის და მინდა გისურვოთ წარმატებები თქვენ სამეცნიერო ნაშრომის შექმნის პროცესში.